ფერმერებმა ერთწლოვანი კულტურების მოყვანის ხელშეწყობის პროგრამაში ჩასართველად პირველ რიგში ბანკს უნდა მიმართონ. სესხს გასცემს ნებისმიერი ბანკი მიკროსაფინანსო ორგანიზაციების გარდა. დეპუტატის ბიუროს წარმომადგენლის ილია საყვარლეშვილის განმარტებით სესხების გაცემა უკვე დაწყებული არის და ოქტომბრის ბოლომდე გაგრძელდება. მთავრობამ ფერმერებზე უკვე 20 მილიონ ლარზე მეტი სესხი გასცა. Ეს სტანდარტული საბანკო პროცედურა. ამიდის ბენეფიციარი ბანკში, იქ არის საბამისად ბანკს აკავს გამოყოფილი ყველა ბანკს თავის საკრედიტო ოფიცრები, რომლებიც ამ პროგრამებზე უშუალოდ მუშაობენ. დამტკიცების შემთხვევაში უკვე სახელმწიფო ავტომატურად ერთვება ამ ბენეფიციარისთან და ფინანსების პროცენტში და უხდის 1 წლის პროცენტს. ეს ძალიან კარგი მასტიმულირებელი პროექტია. კომპონენტი გაჩნდა უკვე მეორე წელია და ერთწლიან კულტურებს შედის მაგალითად მარცვლეული კულტურის მოყვანა, ბაღჩეული, ბოსტნეული და სხვა როგორც. ღია გრუნტზე ასევე შესაძლებელი არის შიდა დახურული გრუნტების, თქვათ, დასამუშავებლად.